მაღალ მშვიდობის სამეგობრებო, პატარა პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით YouTube არხზე საქართველოს ეროვნული ლატარიის, რომ გითხრათ 19 საათი 45 წუთი გახაროთ და გითხრათ ისიც, რომ ვიწყებთ მორიგ გათამაშებას, რის გათამაშებას ძალიან კარგად იცით ეს უკვე 2008-ს მერვე ჯერ და კიდევ გავიმეორებ, ლოტო 535 ოქროს ბურთის მორიგი გათამაშება, დიახ, 2008-ს მერვე გათამაშებაა დღეს 275,000 ლარზე ასულა და ცოტა გადაცდება კიდევაც, თუ დღეს არ გათამაშდა თქვენი ჯეკპოტი და 63,000 ლარს მიაღწია მეორე კატეგორიამ, კარგი კატეგორია მეორეც მინდა გითხრათ. ნახოთ აბა, დღევანდელი საღამო თქვენთვის წარმატებული უნდა იყოს. 3 2 1 დავიწყეთ. ველოდებით ნამდვილად კარგ შედეგებს და ნახოთ მეგობრებო, როგორი პროგნოზია თქვენთან ბილეთებს შემოხაზული და საბოლოოდ ქარი როგორ პროგნოზს დადებს ლოტოტრონში. ხუთი ბურთი აუცილებლად, თუ ჩემი ნახვა დიდი ხნის პაუზის შემდეგ გაუხარდა ოქროს ბურთს, იქნებ გვესტუმროს დღეს კიდევაც. ვნახოთ მეგობრებო, ვნახოთ, რვიანი არის პირველი ბურთი 2008-ს მერვე ტირაჟი, ორი რვიანია ტირაჟში და რვიანი ჩამოგორდა აგერ პირველ ბურთად გვაქვს რვიანი. იქვე ერთიანმა დღეს მოვალო თქვენთანო, გამიხარდაო რვიანი ჩამოგორდაო და მიუგორდები გვერდითო, კი ბატონო, მოგორდი ბატონო. ერთიანი რვიანის შემდეგ არის ჩვენი მომდევნო ბურთი. აბა მესამე ბურთი 20, კი ბატონო, 25. შემდეგი ბურთი, მესამე ბურთი უკვე ცნობილია და ის არის 25, მეოთხეს ჯერია მეგობრებო, ვნახოთ აბა მეოთხე ბურთი. როგორ არ უნდა ამოსულიყო 18 ბოშო. ჩამოგვიგორდა აგერ 18 ბატონო. ჩამოგვიგორდა მეგობრებო და ვნახოთ აბა ბოლო ბურთი რა იქნება, იქნებ არაო. სამეგობრო ყველაზე მაღალი ბურთი რომელიც არისო, იმას ჩამოგიგორებ დღესო და 35 ჩამოაგორა ლოტოტრონმა ბოლო ბურთად 2008-ს მერვე ტირაჟი და გადავიმეორეთ კომბინაცია წავიდა. 8 1 25 18 და 35. შედეგებს ველოდებით მეგობრებო და მონატრებული ჩემი ხმით ლოტო.ჯი გაუხარდა ალბათ ლოტო.ჯი-საც. უი ამ ხმას რამდენი ხანი არ ვუხსენები ვარ. დიახ, ლოტო.ჯი მეგობრებო, ახლა მით უმეტეს დასვენების და შვებულების პერიოდები რომ იწყება, ნებისმიერი ინტერნეტ პლატფორმა, ინტერნეტი იყოს მთავარია და გართობის უდიდესი სამყარო გელოდება თუ თან ჩვენს ლოტოსაც თამაშობ და 6.42-საც და იქაც ერთობით ლოტო.ჯი მარტივი გამოსავალი ონლაინ შეგიძლიათ ორივე ლოტოს ბილეთის შეძენაც კარგად იცით. დღეს ოქროს ბურთი არ არის, ჯეკპოტი ვერ და აბა მეორე კატეგორია ხომ არ იქნებოდეს, იქნება 655 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ოთხმა თქვენთაგანმა იმარჯვა და ოთხ ნაწილად გაიყო შესაბამისად დღევანდელი მესამე კატეგორიის ფონდი. ასეთი იყო დღევანდელი ამბავი. ხვალაც მე მოვალ დიახ და გეტყვით რომ ვიწყებთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მორიგ გათამაშებას. აბა ყველას მოგება.